ვისთვის არის სიკეთე უფრო დიდი სიამოვნება, მათთვის ვისაც სიკეთეს უკეთებენ თუ მათთვის ვინც ამ სიკეთეს აკეთებს. Ამ კითხვაზე პასუხი არ ვიცი, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, იმ დღეს ჩვენ და ორმა არაჩვეულებრივმა ოჯახმა დიდი სიამოვნება მივიღეთ. თითქოს ძნელი წარმოსადგენია ასეთი სიხარულით და სითბოთი დაგხვდნენ ოჯახებში, სადაც ამდენი პრობლემაა. Nikas minimalurat 500 lari esaqiroba tveshi რომ მიიღოს საჭირო მედიკამენტები, ის საშუალებას ჩვენ არ გაგვაჩნია. თვითონ ნერვიულობს ქვეში ფრის, აი მომენტებში ხდება და სწავლით აქტიურობს. ზეპირში კარგად სწავლობს, აი რო ციგზე უთხრავს, წაიკითხე ვერა. ტრანსპორტი ჩვენ არა, ხო, გზა ჩვენ არა, სკოლა არა, ხო? რა თქმა უნდა, სახლში ასწავლე. ბატონო მე უხლა გაშარებულია სასამართლოს სალით. დაგეხმარება. ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება, რომ ვთქვათ, თვეში ერთხელ მაინც გავიყვანო, დავათვალიერებინო ჩემი ხარჯები. მიუხედავად ამდენი პრობლემისა, ჩვენ არ გვინდა მხოლოდ სიბრალულის გრძნობა გამოვიწვიოთ თქვენში. დღეს მათ უჭირთ, მაგრამ მხოლოდ მდგომარეობა შეიცვლება. ამ ოჯახებში ოპტიმისტი, ხალისიანი და მოსიყვარულე ბავშვები იზრდებიან, რომლებიც ოცნებობენ, ფიქრობენ, გეგმებს ახავენ და დარწმუნებულები ვართ ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ერთ მშვენიერ დღეს მათი ნატრო ახდეს. და დათურჩეს კარგად ყოფნა. ნიკარა არ შეიძლება. რარი და ვიყო ჯამთი. Да, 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 Пара фрешка вакетებდი რო საქართველოს მთელი ყოფილი. წაშეაფრინდებოდი და ამერიკაში გავწოდე. ამბობენ ადამიანი არ ოცნებობს იმაზე, ისე ახდენაც არ შეუძლია. ეს ბავშვები დღეს პრობლემებს ებძვიან, მაგრამ თითოეული გადალახული პრობლემა მათ ძლიერ ადამიანებად აყალიბებს. ჩვენ გვჯერა ისინი ყველა სურვილს აუცილებლად აისრულებენ. ნუ ვიქნებით გულგრილები, შევიტანოთ წვრილი მათი ოცნებების ახდენაში.